კარგი, თუ ყველაფერი მოუყევით, მე რაღაც წაიკითხავე, ხო? მოდი ჯერ ვკითხოთ შენთან აკლასელებს, თუ აქ შეკითხვა, იმიტომ რომ ზოგ სამ შემთხვევაში ყურადღებით გისმენს, ზოგი აი კითხვები ქონია, ამა დავიწყოთ შეკითხვები, გისმენთ. გიორგი და შემდეგ სანდრა. კარგი, სანდრა, შემდეგი შეკითხვა. კარგი, დაუსვი შეკითხვა საბას აქვს შეკითხვა, გიორგი შემოგვიერთდი. მარტო ვიდეს სამი ფაზაზე.